Ანდაცვის ახალი მინისტრი ცნობილია, პრემიერმა კობახიძემ პოსტზე ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეზე მიხეილ სარჯველაძე წარადგინა. აქამდე სხვადასხვა ვერსია ვრცელდებოდა, რაც პრემიერმა ფაქტობრივად დღეს გაკეთებულ განცხადებაში დაადასტურა, რომ არაერთი ადამიანი განიხილებოდა, მათ შორის სამედიცინო სფეროდანაც, თუმცა არჩევანი შეჩერდა ქართული ოცნების დეპუტატზე, საკადრო ცვლილებები განხორციელდა მთავრობის ადმინისტრაციაში, ცვლილებებისა და პრემიერის განცხადების შესახებ ცვლად მარიამ ჩიკოვა. Ковани Гуэтвус из Гуэртстеба, Бирдабир Этерши, Кисмет Мария. Ათი დღის შემდეგ, მას შემდეგ, რაც ზურა აზარაშვილის პოსტი დაატოვებინეს, საბოლოოდ დღეს ცნობილი გახდა, რომ ჯანდაცვის ახალი მინისტრი მიხეილ სარჯველაძეა. მიხეილ სარჯველაძე ამ დრომდე პარლამენტში ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე იყო. მანამდე კი წინა წლებში იკავებდა როგორც იუსტიციის მინისტრის მოადგილის პოსტს, ასევე აღსრულების ეროვნული ბიუროს ხელმძღვანელის თანამდებობას. როგორც ირაკლი კობახიძემ განაცხადა, მას ბოლო დღეების განმავლობაში ჰქონდა არაერთი კონსულტაცია, როგორც ფეროს წარმომადგენლებთან, ასევე საკუთარი გუნდის წევრებთან. კობახიძემ თავიდანვე დაანონსა ის, რომ ექნებოდა კონსულტაციები ბიძინა ივანიშვილთან და როგორც აღმოჩნდა მისი წინაბორბედის ირაკლი ღარიბაშვილის მსგავსად, მანაც არ შეაჩერა ჯანდაცვის მინისტრის შემთხვევაში სფეროს წარმომადგენელზე არჩევანი. ჩვენ მანამდე მაყურებელს უყვებოდით იმას, რომ პრემიერ-მინისტრის კონსულტაციები ჰქონდა არაერთ ადამიანთან, თუ ვინ უნდა გამხდარიყო ჯანდაცვის ახალი მინისტრი, მათ შორის განიხილებოდა ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეც, მანამდე გაჟღერდა ასევე არჩილ თალაკვაძის შესახებაც ინფორმაცია, თუმცა საბოლოოდ, როგორც ცნობილი გახდა, მიხეილ სარჯველაძემ დაიკავა ეს პოსტი და როგორც ირაკლი კობახიძემ გაუსვა ხაზი, მან განსაკუთრებით ნდობა გამოუცხადა მიხეილ სარჯველაძეს და როგორც ჩანს, სწორედ ცანდოობის ნიშნით აარჩია ჯანდაცვის ახალი მინისტრი. Კონსულტაციების ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო ის, თუ რამდენად უნდა ყოფილიყო ახალი მინისტრი სამედიცინო წრეების წარმომადგენელი. ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც პოლიტიკურ გუნდში, ისე სამედიცინო საზოგადოების წარმომადგენლებს შორის აზრი იყო ზუსტად ორად გაყოფილი. ერთი ნაწილი მიიჩნევდა, რომ ახალი მინისტრი უნდა ყოფილიყო აუცილებლად სამედიცინო საზოგადოების წარმომადგენელი, ხოლო მეორე ნაწილი ზუსტად ამის საპირისპირო მოსაზრებას გამოხატავდა. კონსულტაციების საფუძველზე შემდეგ მივედი დასკვნამდე, რომ მინისტრის პოსტზე შეიძლება როგორც სამედიცინო საზოგადოების წარმომადგენლების, ისე სხვა კანდიდატების განხილვა. საბოლოოდ უპირატესობა მივანიჭა ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრს, რომლის პროფესიონალიზმისა და კეთილსინდისირების მიმართ გამოცდილებაზე დაფუძნებული განსაკუთრებული ნდობა მაქვს. ყველა მიმართულებით არის სერიოზული გამოწვევები, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მიხეილ სარჯველაძე მისი პროფესიონალიზმით და გამორჩეული პიროვნული თვისებებით იქნება საუკეთესო მინისტრი. მე მინდა ჩემი მადლიერება გამოვხატო საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონი ირაკლი კობახიძის მიმართ გამოცხადებული ნდობისთვის, რომელიც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია და ძვირფასია ჩემთვის. ჩემთვის პატივია, რომ მექნება შესაძლებლობა ირაკლი კობახიძის მხარდაჭერით მის გუნდში ქვეყნის სამსახური გავწიო და ვიყო სასარგებლო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. ეს განსაკუთრებული პატივია და იმავდროულად უზარმაზარი პასუხისმგებლობაც. ჩემ პასუხისმგებლობას, დიდ პასუხისმგებლობას მაკისრებს ასევე ჩემი განსაკუთრებული პატივისცემა სამედიცინო საზოგადოებისადმი, რომელთან თანამშრომლობითაც შესაძლებელი იქნება ყველა დასახული ბიზნეს მიღწევა და ნებისმიერი ამოცანის გადაჭრა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პრემიერ-მინისტრის შემწეობით, მისი მხარდაჭერით ჩვენ შევძლებთ ვიყოთ წარმატებულნი. ჯანდაცვის მინისტრთან ერთად დღეს სხვა საკადრო ცვლილებების შესახებაც გახდა ცნობილი. მაგალითად, მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის ადგილზე მიხეილ ჯაველიძე შეცვალა ლევან ჟორჟოლიანმა, ასევე ნიკოლოზ ტყემალაძემ გახდა რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი, პრემიერის უშუალო მრჩეველი გახდა ზურაბ აბაშიძე, ხოლო რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში პრემიერის მრჩევლად კი გიორგი ქაჯაია დაინიშნა.